მოგესალმებით, მე გახლავართ ვლადიმერ გოროზია, ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატების ახალგაზრდული ორგანიზაციის რეგიონალური ჯგუფის ხელმძღვანელი. ჩემი მთავარი მიზანი და ამოცანა, როგორც ახალგაზრდისთვის, ეს არის ვიყო უფრო აქტიური, ვიყო მეტად ჩართული იმ საქმიანობაში, რომელსაც ჰქვია ახალგაზრდული მიმართულება. მე მაქვს სურვილი და ჩემი, ასე ვთქვათ, მიღებული ცოტა გამოცდილება განვლილი ცხოვრებისა, რაც ამ ეტაპემდე მოვახციეთ, ჩემი ამ დღეს ეს რიგიდან გამომდინარე, გავუზიარო და ჩემს გვერდით დავიყანო თითოეული ახალგაზრდა, რადგან ახალგაზრდული ორგანიზაცია და თვითონ ახალგაზრდების ჩართულობა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამავე დროს მთავარი და პრიორიტეტული. იქ სადაც არ არის ახალგაზრდები, იქ სადაც არ არის ახალი ხედვა, იქ სადაც არ არის ახალი სისხლი და ენერგია ჩადებული, მე იმ სახელმწიფოს რაობას ყოფნა არ ყოფნას ვერ განსაზღვრა. იმიტომ რომ მთავარი და მნიშვნელოვანი ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა ახალგაზრდული მიმართულებით. სახელმწიფო პოლიტიკა ახალგაზრდების როლთან მიმართებაში, რამდენად არის დანახული სახელმწიფოს მხრიდან. ამავე დროს ჩემი სურვილი და თხოვნა იქნება ახალგაზრდების მიმართ. იყავით უფრო მეტად აქტიურები, იყავით უფრო მეტად მოტივირებული. დღეს შეუძლებელი 21 საუკუნეში არაფერი არ არის. დღეს თითეული ახალგაზრდა არის ლიდერი. თითეული ახალგაზრდა არის უმაღლესი შესაძლებლობის მქონე ადამიანი, რომელსაც სჭირდება სწორი მიმართულება, სწორი სტრატეგია და სწორად დანახვა, სად, როდის, როგორ და რანაირად იქნეს ჩადებული თავისი რესურსი. მე მექნება თხოვნა, თქვენ ახალგაზრდები, თითეული თქვენთაგან ხართ ლიდერები, თითეული თქვენთაგან აქვს უდიდესი პოტენციალი იმისთვის, რომ დაინახოთ საკუთარი თავი და არა მარტო თქვენ დაანახოთ, ქვეყანას დაანახოთ და მთელ მსოფლიოს დაანახოთ, რომ თქვენ ხართ უდიდესი შესაძლებლობის მქონე ადამიანები. გამოიყენეთ თქვენი რესურსი, იყავით უფრო მეტად აქტიურები, მიიღეთ, ნუ შეგეშინდებათ კონკურენციის. პირიქით, მიიღეთ რაც უფრო მეტ კონკურენციაში მიიღებთ მონაწილეობას, ეს უფრო მეტი გარანტია იმისა, რომ თქვენ იყოთ საზოგადოებაში ღირსეულად დამკვიდრებული ადამიანები. არ არსებობს ცხოვრება. ცხოვრება არ, ეს არის ბრძოლა. ბრძოლის გარეშე ადამიანი წარმატებას ვერასოდეს ვერ მიაღწევს და ბრძოლის გარეშე მოპოვებული წარმატება და ბედნიერება არც არაფერია. დავეცემით, ნუ შეგვეშინდება, ავსდგეთ, რადგან არ არსებობს აღმართი და დაღმართი, იყოს რომელიმე ან მეტი ან ნაკლები. ეს არის ერთნაირად თანაბარი. ნუ შეგეშინდებათ, იყავით მოტივირებულები, იყავით მიზანდასახულები, იყავით მიზანსწრაფულები და თქვენი დამარცხება ყოველთვის შეუძლებელია, რადგან ახალგაზრდულში არის ახალი ძალა, ახალი ენერგია, რომელსაც წინ ვერანაირი ძალისმიერი მეთოდი ვერ დაუდგება და ვერასოდეს ვერ დაუპირისპირდება. გისურვებთ წარმატებას, სრულიად საქართველოს ახალგაზრდობას. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი.